ბოლო სეზონი კრისტალბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტში დადებული ფსონებით და მოიგე 10 ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. საღამო მშვიდობისა, დღეს პარასკევია 20:20 და კრისტალბეტის გათამაშება ბოლო სეზონის მეორე გათამაშება უკვე კარგად მოგეხსენებათ. დღეს ჩვენ გათამაშებას პირობითად დავარქვათ მარტო სახლში, იმიტომ რომ დღეს მე ვარ მარტო წარმოდგენილი თქვენს წინაშე და ერთად გავილით ყველაფერს. ნუ იცით რომ ამ გათამაშების ფარგლებში 10 ავტომობილი და ფულადი პრიზები თამაშდება შემდეგნაირად. ამ აქციაში ბილეთების დაგროვება შემდეგნაირად შეგიძლიათ. სპორტზე დადებულ ყოველ 5 ლარზე მიიღებთ ერთ ბილეთს და ასევე ყოველ ჩარიცხულ 20 ლარზე მიიღებთ ერთ ბილეთს. რაც შეეხება დღევანდელი გათამაშების პრიზებს, ტრადიციულად უცვლელია 5000 ლარი, 10000 ლარი და Toyota Prado წარმოდგენილია დღეს ჩვენ სტუდიაში. დღეს მეორე გათამაშებაა და წარმატებები მინდა ყველას გისურვოთ. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ სერიალი ბოლო სეზონის მეორე სერია კვირა დღეს დაიდება 21 საათზე და ამ სერიალის ყურება შეგიძლიათ YouTube არხსა და ბოლო სეზონი .გ-ზე. მე პირველ სერიით ძალიან მისიამოვნე მართალი რო გითხრათ და ჯერ სადა ხართ, ისეთი კაი სეზონი გველის ნამდვილად. ასევე კრისტალბეტზე გრძელდება აქცია ელიტ რაუნდი, რომელშიც სამი ავტომობილი და ორი ბინა გათამაშდება. წავედი, დავიწყე, დოლურასთან მივედი, 5000 ლარის მფლობელს გამოვავლენთ ეხლა სულ ცოტა ხანში. წავიდა. წინა გათამაშება იყო იდეალური. პირველივე ცდაზე 3-დან 3 დაჯდა 5000-იც, 10000-იც და მანქანას პირველივე ზარზე გავათამაშეთ და დღესაც იმედია ანალოგიურად მოხდება ყველაფერი. ჩამოი. მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. ნა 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 ნა. ზუმ პ პ პ პ პ პ პ და იქ უყურო აბა. ვაიმე, სო კიდე, კიდე, კიდე. კიდე, კიდე, კიდე. ბიჭო. ცუდად არის საქმე. მოდი რა, ესე ამოვიღებ რა. და შემდეგზე ვეცდები. არ გადმოვარდა მაინც. აი. მაშ ასე, პირველ იღბლიანთან ვრეკავთ. 5. ბოდიში. 5 5 5 5 1 5 და ბოლო სამ ციფრს არ ვასახელებთ. მაშ ასე, 5000 ლარს მოიგებს ის ადამიანი, თუ გვიპასუხებს ეხლა ამ ნომერზე. გავიდა. ბოლო სეზონის ხო, ბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? როგორ ბრძანდებით? მადლობა თავად როგორ ხარ? რა ვიცი, მადლობა. გვიცანი, მიცანი, გვიცანი რა, მიცანი? არა, გისმენთ, გისმენთ. დიმიტრი ობოლაძე გაწუხებთ კრისტალბეტის გათამაშება ბოლო სეზონის მეორე გათამაშება ეხა პირდაპირ ეთერში ვართ. დიახ. დიახ. როგორ ბრძანდებით? რა ქვია თქვენი სახელი? არა მისა, პატა აბესაძე. პატა, სად ბრძანდებით? თბილისში ხართ, სხვა ქალაქში ხართ? ბატონო, არა, ნუ შენობაში ვარ. არა, თბილისში ხართ თუ რომელ ქალაქში ხართ? თბილისში ვარ, კი. სახლში ხართ? თუ სადმე სტუმრად ხართ? თუ სახლში არა, სადმე სტუმრად ვარ, კი ბატონო. ო, კაი ამბავია. სუფრა ხო არ არის რამე? კი, სუფრასთან ვარ. ადასარევი ამბავია რა. დაბადების დღე ხო არ არის ვინმესი? არა, დაბადების დღე არ არის, უბრალოდ ვახშმავ. ნუ, ძალიან სასიამოვნოა. თქვენი მეგობრები მოიკითხეთ და შეგიძლიათ უთხრათ, რომ თქვენ მოიგეთ 5000 ლარი. რამდენი? 5000. დაიხარე, დიდი მადლობა. აბა და ხვალ ნაბახუსებზე დაპატიჟეთ თქვენი მეგობრები. მადლობა, მადლობა. ბატონო, არ მესმით თუ გასმენთ. ნაბახუსევზე დაპატიჟეთ თქვენი მეგობრები ხვალ შაბათი დღეა თან და აბა დიდი მადლობა. მე მახსენებთ უბრალოდ. კარგად, აბა დიდი მადლობა წარმატებები. იმ სიცოცხლეს გაიხარეთ წარმატებები კრისტალბეთ. აბა ჰე, მადლობა, კარგად, კარგად. მადლობა, გაიხარეთ. ო, აქ რაღაცა ბილეთი გადმოვარდნილა. ჩააბრუნე, აჰა, ჩააბრუნე, დაგედე. ეხლა წესიერად უნდა ვქნა, რომ ესე აღარ მოხდეს. მაშ ასე, 5000 ლარი გავათამაშეთ პირველივე ცდაზე, რაც გადასარევი ტენდენციაა ჯერჯერობით. ასევე შეგახსენებთ, რომ საქართველოს ნაკრების თამაში ახლოვდება ესპანეთთან და ბილეთები არის დარჩენილი რატომღაც. მე ვიცი, რომ მალე გაიყიდება ეს ბილეთებიც და სტადიონი გაივსება, სხვანაირად არ შეიძლება. აბა. თან ხო იცი ჩვენი ნაკრები როგორია? ე, არა, ყველაფერი შეიძლება მოხდეს, გადასარევად გაჩერდა ამჯერად. შევყაროთ, შევყაროთ. ა ბატონო, ა. აა, მის დარჩება ეგ იყოს, აჰა. მაშ ასე, ვემზადებით 10000 ლარის გადასაცემად. 5 5 1 0 9 2 და ბოლო სამ ციფრს არ ვასახელებთ. აი. კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ კრისტალბეტზე გრძელდება აქცია ელიტ რაუნდი, სადაც სამი ავტომობილი და ორი ბინა გათამაშდება. ზარიც გავიდა. აუ! ესე არ გამოვა, მეგობარო. ესე არ გამოვა. ან უნდა ალო თქვათ, ან უნდა გამარჯობათ, ან უნდა რომელი ხარ, ან თუნდაც ავტომოპასუხი რო ჩაგერთოთ, აი ესე უნდა გავაკეთოთ. ესე არ გამოვა. მეორე ცდა. 5 5 1 0 9 2 აჰა. არ გინდა ეხა არ გამიფუჭო სტატისტიკა ძალიან გთხოვ რა. ეს მთელი ეს ყველა 10-ვე ახალ წლამდე უნდა მივიდეთ 100%-იანი სტატისტიკით. ანუ ყველამ უნდა აიღოს. ეს არის ჩემი სურვილი. ჰე მიდი ეხა. გამარჯობა. როუმინგში ვარ ძმა და WhatsApp-ზე დამირეკეთ. არა, არა, კაი ამბავზე გირეკავ, ერთი წამი შეგიძლია მომისმინოთ. ერთი წამი სულ. ხო. დიმიტრი ობოლაძე ვარ, კრისტალ ბეტის გათამაშებიდან გირეკავთ. ვა, რას ამბობ? როგორ ხარ, როგორ? გაიხარეთ, მადლობა. როუმინგში მაქვს და შეიძლება გაითიშოს რა. აა, მოკლედ, რა ქვია, მითხარი უცებ და გეტყვი. თამო, თამო. მოკლედ, შენ მოიგე 10000 ლარი. აი, კიდე კაი, პირველ ცდაზე არ გამოგვივიდა და მეორეზე რო აიღე დაგლიჯა, ყოჩაღ. 10000 ლარი, 10, 10, 10. აა, გაიხარეთ. აბა წარმატებები. მიდი, აბა ჰე, აბა ჰე. მადლობა. აბა ჰე და აბა ჰო. მართალი გითხრა ვერ გავიგე, სად ვარ რომ ვერ გავიგე ნამდვილად, მაგრამ რაღაცა ის ექსტრემალური სიტუაცია იყო. აბა მივუახლოვდით კულმინაციას. Toyota Prado-ს ჯერიც დადგა და თვითონ იქოქება ეს, ხო იცი? იწყებს. Toyota Prado, ფსონი უნდა დადო. ნანინო ნანო, ნანანინანანო. ეს ნამეტანია? კაცეთ? ჩამოვა ეხა უკან. მანამდე გეტყვით რომ ხო იცით რომ ევროტურნირებზე ასპარეზობს და მიდის ლიწილი და არის მთელი ამბები და სკანდალები და ჩამოდი რაღაც. აი ჩავაგდოთ. აი. აჰა. აბა შენ იცი ეხა მეგობარო, ქალბატონო, ამღანაგო, გადასარევო ადამიანო. შანსი გაქვს გადასარევი, კარგად დავფაროთ. 5 7 7 4 0 5, ბოლო სამ ციფრს ფარავთ. აბა ჰე და აბა ჰო. აბა ჰე და აბა ჰო. ბოლო სეზონის მეორე სერია დაიდება კვირას ზეგ 21 საათზე YouTube არხსა და ბოლო სეზონის ჯიზე, სერიალის YouTube არხზე და ბოლო სეზონის ჯიზე. 5 10 გავათამაშეთ, დარჩა. აა? ვაიმე, არ არსებობს გამორიცხული, არ მჯერა. აიღე, გთხოვ. კიდე ერთხელ კი ვცდი, მაგრამ ჯობია ეხლა იყო. დავალოდებით, სანამ არ გაითიშება ავტომატურად, იმედია ეს არ მოხდება და კიდე ერთხელ დავრეკავთ. მერე თუ არა და არ ყოფილა მისი ბედი, რა ვქნათ? აჩვენეთ ეს. აი. მიდი მეგობარო. აუ. დავიწყო ბოლთის ცემა. ნერვიულობით. ესე იგი, პირველი საუკუნის შანსი ხელიდან გაუშვა ამ ადამიანმა. ჩვენი წესების მიხედვით კიდევ ერთხელ დავრეკავთ. 5 7 7 4 0 5 აბა არა, ნუშობი მასე. თან გადის და არ იღებს, ისეთი დროა ეხა, რა ვიცი, ხო. მიდი რა გთხოვ რა. ეხაც ბოლომდე ველოდებით. მე შეგახსენებთ, რომ 10 ავტომობილი და ფულადი პრიზები თამაშდება დეკემბრის ბოლომდე მივალთ ჩვენ აი ამ გათამაშებით. ბილეთების დაგროვება ამ აქციაში შეგიძლიათ შემდეგნაირად. სპორტზე დადებულ ყოველ 5 ლარზე თქვენ მიიღებთ ერთ ბილეთს და ასევე ყოველ ჩარიცხულ 20 ლარზე მიიღებთ ერთ ბილეთს. დღეს უკვე გავათამაშეთ 5000 ლარი, 10000 ლარი და დაგვრჩა პრადო. დაგვრჩა პრადო. და დაგვრჩება ავადმყოფ, არ იღებს ადამიანი რა, როგორ დაწყდება ალბათ გული თუ ვიხვდა ხვალ, თუ მერე მოგვიანებით. რაც ხდება? ბოლომდე ველოდებით კვლავ. ეს საჯარიმოზე გადავიყვანეთ. სამწუხაროა. ბოლურის დატრიალების გარეშე კიდე ერთ ბილეთს ვიცდები ეხლა. არსად არ გვეჩქარება, სანამ პრადოს პატრონს არ უპოვით, არ გამოვა არაფერი ისე სხვანაირად, აი ესე. აჰა. წავიდა. 5 9 2 7 7 7, ბოლო სამი ციფრი. ნუ სამი შვიდიანი იყო, ორი შვიდიანი, 77, ხა სეტე და რა ვიცი. გადასარევი, ჯერჯერობით აქ იყოს. ბატონო. გამარჯობა. გამარჯობათ. როგორ ბრძანდებით? კარგად, რომელი ხართ? დიმიტრი ობოლაძე, გაწუხებთ კრისტალ ბეთის გათამაშებიდან ბოლო სეზონი. ეს არის ჩვენი მეორე გათამაშება. პირდაპირ ეთერში ვართ. დიახ, ისმენთ. დიახ, თქვენი სახელი? დავითი. დავით, სად ბრძანდებით? თბილისში ხართ, საღან ხართ, სახლში ხართ, სტუმრად ხართ, ქუჩაში ხართ? სახლში. სახლში, ოჯახის წევრებიც არიან? კი. ბევრნი ხართ? კი. ყველა მომიკითხე, ყველა. კი, მადლობა. მოკლედ, კაი ამბავზე ვრეკავ, ცხადია ეხლა. ჩვენი გათამაშების შესახებ გსმენიათ ეხლა, გასაგებია. დიახ. იმედია სერიალსაც უყურებთ ბოლო სეზონს. კი. აი მეორე სერია კვირას დაიდება 21 საათზე და უფრო მაგარი იქნება კიდევ ვიდრე პირველი. თქვენ რა შვებით, გიწევთ გადაადგილება ხშირად? აქეთ, იქეთ, სამსახური, ამბავი, შორგზებზე, შორგზაზე წასვლა რაღაცა. კი, გაევლო, რას ამბობ? რა კაია. შაბათ კვირას ოჯახთან ერთად ატარებთ, ხო ცდილობთ ალბათ? კი ბატონო, კი. სადმე დაждდებით სტუმრად წახვალთ რაღაცა, ეტევით კარგად ტრანსპორტში? აუ, რას მეუბნებით? არა, ჯერ არაფერს, კაცო. ტრანსპორტში კარგად ეტევით? კი. არა მგონია ეხა ისე კარგად ეტევოდეთ, რომ რაღაცა კარგადაც ვერ ვეტევ. მაგაშია საქმე, ხო და ბატონ დავით, რა ვიცი, რაც კი მინდა რომ გითხრა და დაგემშვიდობოთ, ესე სასიამოვნო ადამიანი ჩახართ ნამდვილად და ვინ არის ახლო ეხლა მან ერთად ხართ თუ ცალკე ოთახში ხართ თქვენ? არა, ეხლა ცალკე ვარ, ცალკე. კაი მაშინ. დაბრძანდით. ერთი კაი თხელი ღვინო ეხა და თქვენ მოიგეთ Toyota Prado! რაც მეუბნები? აუ, რაც ამბობ? დავითმა მოიგო Prado! აუ, რაც ამბობ? ეხა არ შემოვარდა ოჯახი? აუ, რაც მეუბნები? არ პირველი ვისეუბრებით ეხა თუ შემოვარდნენ უკვე? აუ, არ ვიცი. არავის არ უთხრა. დავით, აბა, წარმატებები, ძალიან გამიხარდა თქვენი რეაქცია და რა ვიცი. აჰ, გაგახაროს ღმერთმა ძმაო, მადლობა დიდი. გაგიმარჯოს, შავი ფერის გადასარევი მანქანა ჩემგან დგას 2 მეტრში რა და უახლოეს დღეებში დაგიკავშირდები და შავი ფერი სულ ახალი, აი რა ვიცი, ძალიან მაგარია მართლა და გილოცავ. გილოცავ. გილოცავ დავით, გილოცავ. მივულოცე ოჯახს და ჩაეხუტე და მოეფერე. რას მეუბნები, ჩემი რას ამბობ? აუ. კაი, აბა წავედით ბედნიერად, ჯანმრთელად და აბა თქვენ იცით. კარგად, ბედნიერად. აი როგორ გაუხარდა კაცს, ძალიან გამიხარდა რომ ესე კარგად დამთავრდა ყველაფერი. ერთი ცალი გავმაზეთ რა მარტო და არა უშავს. პროცენტულად ძალიან წინა ვართ მაინც. 6-დან 5 თუ როგორც იყო, 7-დან 6 თუ რაღაც დავსვით და წავედით მოკლედ ეხა მე და მომავალ პარასკევს კვლავ თქვენთან ერთად ვიქნებით და ჩვენი გათამაშების მესამე ეპიზოდს შემოგთავაზებთ. არ დაგავიწყდეთ კვირას 21 საათზე სერიალის YouTube არხზე და ბოლო სეზონი .გ-ზე უყუროთ ბოლო სეზონის მეორე ეპიზოდს. კარგად იყავით, ნახვამდის. ბოლო სეზონი კრისტალბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტში დადებული ფსონებით და მოიგე 10 ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი.